Abesalmebit me jurnalisti. Tamuna uchtevardet kuen qurem Sanfrancis Karibjes qovelqvirol gadatsemas qviris aktseti. Akhaltsxis rayonulis samartolo kurdobis faktses sakmes idzieps, romashits arasrulslovnebi figurireben. 10 arasrulslovani akhaltsxis rayonulis samartolos tanamshromlebma administratsiul shenobashi gamosaqitghat miiqvanes, tumtsa mati natsili shemtkhovis adgilidan miiqvanes. Politsiashi dges chven advokattan Irakli Bardzimazesan ertad gavarqot, dairgva tu ara bavshobis uplebebi, am 10 bavshidan 2 uplebebs soret isitsavs. Მოგესალმებით ბატონო ირაკლი, დიდი მადლობა რომ ხართ ჩვენი გადაცემის სტუმარი. ქრონოლოგიურად რომ მივყვეთ ამბავს, შემთხვევა მოხდა დაახლოებით შუა დღეს, როდესაც პოლიცია ბავშვებს, როგორც შინაგან საქმეთა სამინისტროში აცხადებენ, ქურდობის ფაქტზე დაადგა თავზე. ამის შემდეგ ბავშვების ნაწილი მიიყვანა სამართველო შენობაში და მოგვიანებით მიიყვანა ბავშვების, ასე ვთქვათ, მეორე ნაწილი და ამის შემდეგ მიხვედით თქვენს. რა ვითარება დაგხვდათ სამართველოში? Ერთ-ერთი მივესალმები ჩვენ სმენელს მაყურებელს. მეორე მინდა გითხრათ რომ ბავშვებს, ცირეწოლნებს, არასრულწოლნები არა, ცირეწოლნები არიან, რომელთაც მე ვიცავ. არანაირ კავშირი არა აქვს ქურდობის ფაქტთან საერთოდ. მესამე, აუცილებლად უნდა აღვნიშნოთ ერთი გარემოება. ქურდობის ფაქტზე დაადგნენ. და ამის შემდეგ იქმნება მიიყვანეს პოლიციაში. ეს ნიშნავს გადაადგილების შეზღუდვას, რაც თავისთავად გულისხმობს დაკავებას. არ ჰქონდათ უფლება რომ გადაიყვანათ სამართლოში ბავშვები ამ შემთხვევის ადგილიდან? როგორც ჩვენთვის ცნობილია, ამ დროისთვის, როგორც სამფრანცის კარიფისთვისაც ცნობილი, მაშინ როცა პოლიცია იქ მივიდა, ერთი ბავშვი იყო შენობაში, ანუ საწყობში და დანარჩენები იყვნენ გარეთ. ფაქტობრივად, როგორც პოლიცია აცხადებს, ფაქტზე შეისწრო ისინი. როგორ უნდა მოქცეულიყვნენ სამართალდამცავები? არსებობს სახელმწიფოს ფუძემდებლური განმარტებები, სადაც ნიშნავს იმას, რომ იქ სადაც ცირეწლოვანთან აქვს საქმე, იმ დანაშაულის სუბიექტი არ არის. ის არ შეიძლება იყოს დანაშაულის სუბიექტი. და ფაქტზე წაასწრებენ და მერე დააკავებენ დანაშაულის სუბიექტს. როგორ უნდა მოქცეულიყო მაშინ? ჩვეულებრივად იქ მივიდნენ, თუნდაც სურათის გადაღება გადაეღოთ, ვინ ბავშვები იყვნენ, დანარჩენად ბავშვები უნდა წასულიყვნენ სახლში. იქიდანვე უნდა წასულიყვნენ ბავშვების სახლში, მათ უნდა დაედგინათ ოჯახები, მისულიყვნენ და იქ მშობელთან ერთად, რა თქმა უნდა, პოლიციის ფორმის გარეშე და პოლიციის მანქანების გარეშე, ჩვეულებრივ გარემოში უნდა გამოეკითხათ ბავშვი თუ ამის სურვილი ექნებოდა ბავშვს. და თუ საჭიროდ ჩათვლიდნენ და მე ვიცხოვრე აუცილებლადაც ფსიქოლოგის თანდასწრებით. მე მინდა გითხრათ თამუნა, რომ როდესაც მე პოლიციაში ვიყავი მისული, მე დაუკავშირდი იქ შემდგომ ზედამხედველ პროკურორს. სამწუხაროდ ვერ გადავიღე ეს გარემოება, რომ მერე პროკურორის შემოსვლა ბავშვებთან, გასაუბრება ბავშვებთან, დამეტოვებინა ამ პოლიციელებისთვის და მეთქვა, რომ სწავლით, თქვენ ვეღარ ისწავლით და ისე მაინც დაიმახსოვრეთ, როგორ უნდა მოექცეთ ცირეწლოვანს. მე მინდა პედაგოგი, რომ როდესაც თქვენ მიბრძანდით პოლიციაში, ამის შემდეგ მოვიდა თქვენი ზარის შემდეგ მოვიდა პროკურორი. მანამდე მისულ პროკურორი მე არ მინახია, მე კი შეიძლება მისულიც იყო მანამდე, მე ხომ მე იქ არ ვიყავი. მე ვამბობ, მე რასაც შევესწარი პროკურორის ქმედებას. პროკურორი თუ არ მეშლება, იყო კახა ლეგიშვილი. დიახ, ეს იყო ბწკინვალე გამოვლინება იმისა, როგორ უნდა მოეპყრო ცილეწლოვანს. სიცილ ხარხარში და დამეგობრებაში და აი ბავშვებს რო არ უგრძნიათ, ვის ელაპარაკებოდნენ? ელაპარაკებოდნენ კახა ბიძიას, თავის მეგობარს, თავიდან ბოლომდე. ოღონდ პოლიციელების მიმართებაში ასე კი არ იყო. პოლიციელების მიერ საკმარის იყო კითხვის დასმა, შეშინებულ თვალებს ვაწყდებოდი მარტო მინიმუმ იმიტომ, რომ პოლიციის მანქანა გუდიანი კაცის აქმას რო აძლევს მესამე კლასელ ბავშვს, აქ ჩასვეს და წაიყვანეს. თქვენ ფიქრობთ, რომ ბავშვებმა მესამე კლასელებმა თხოვეს სასწრაფო წავიყვანეთ პოლიციაშიო? მე გეუბნებით, პოლიციაში გადაყვანა, აი მცნება, რასაც ახლა თქვენ ამბობთ, არ არსებობს. ასეთი მცნება არ არსებობს, რომ პოლიციაში ან ნებაყოფლობით მიდის ადამიანი თავის სურვილით და ამ შემთხვევაში თუ არ აყავს ტრანსპორტი ან ფეხით წასვლა თუ ეზარება, შეუძლია პოლიციელს გაყვეს. თუ ის საქმეზე მიყავს დასაკითხად, თუნდაც მოწმეთ. მაგრამ თუ ის თავის ნების საწინააღმდეგოდ მიდის, ნების წინააღმდეგობის გამოვლინება არ გამოვლინება მეექვსე კლასელ, მესამე კლასელ ბავშვებში
ვერ განხორციელდებოდა, არც განხორციელდა. მშობლები, რომლებიც, რომელთა შვილებიც შემთხვევის ადგილიდან წაიყვანეს პოლიციაში, ასე ვთქვათ, ღიად არ საუბრობენ. ისინი მიიჩნევენ, რომ ეს მათ საქმეს კიდევ უფრო მეტად გაურთულებს. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? მართლაც მშობლების გარეშე მიიყვანეს შემთხვევის ადგილიდან პოლიციაში ბავშვები, თუ შემთხვევის ადგილზევე შეძლეს, რომ მათი მშობლებიც იქ მიიყვანათ და შემდეგ ერთად გადაიყვანეს ისინი სამართლოში, იმიტომ რომ ამ ფაქტს ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს ამ კონკრეტულ შემთხვევაში. მოდით მე გეტყვი თამუნამ. ამ ფაქტს საერთოდ მნიშვნელობა არ აქვს და მე გეტყვით რატო. იქ ბავშვების დაკოვნება, რომ მშობელი მივიდეს, უკვე დანაშაულია სავარაუდო. ადმინისტრაციული გადაცდომას დაუძახებთ ეს თუ ჩვეულებრივი დანაშაულია, ყოველ შემთხვევაში ცილდება ბავშვის საუკეთესო ინტერესების დაცვას. ამისათვის სახელმწიფომ ახალი კანონმდებლობა შექმნა და ეხლა ჩვენ ჩავაბარეთ გამოცდები და იმ პოლიციელებმა ზიგრიგმა პოლიციელებმა ჩააბარეს გამოცდები. მე მწუხვარ, მათ გამოცდა ჩააბარეს, ასე დაიზეპირეს და ჩააბარეს. გამოცდა გამოცდისთვის და არა გამოცდა გამოყენებისათვის საქმეში. სხვა შემთხვევაში პირდაპირ გეუბნებით. მცირეწლოვანი ბავშვის დაკოვნება, შეჩერება, როგორც ისინი ეძახიან, მერე მშობლის გამოძახება ან მშობლის გარეშე მანქანაში ჩასმა, თუნდაც არაუშავ ბიძიან უგეშინია მე შენ არ შეკ არაფერს არ დაგიშავებდ, მაგრამ იმ მანქანაში ჩასმა წაყვანა მისი ფსიქოლოგიური სტრესია. ბავშვობლებს ბავშვების მშობლებმა, რომლებმაც აირჩიეს ეს სტრატეგია, რომ მეტი გართულება რო არ მოყვეს, გაჩუმდნენ თავის შვილების წინააღმდეგ ეთიკური ნორმების და ფსიქოლოგიური ნორმების თვალსაზრისით ჩაიდინეს დანაშაული. ბატონო კლიმ, მშობლების როლთან დაკავშირებით მინდა გკითხოთ, რამდენად სწორად მოიქცნენ მოცემულ ვითარებაში მშობლები? მე ფსიქოლოგი და ექსპერტი არა ვარ. როგორც ადვოკატი, უფლებადამცველი. მე შემიძლია მხოლოდ იურიდიული კუთხით თქვა, თქვენ აქ ახსენეთ, რომ იქ ერთი ბავშვი ვიღაცაო თქვა, საწყობში ნახესო, ფაქტზე რო ნახესო და სამი კომპანიაში აცხადებენ ამას, რომ ხო, ნუ ასე ამბობენ და სამიო გარეთ იყო. მივიდნენ ერთი იყო შიგნით. სამი გარეთ იყო. ხო? დანარჩენი სამი გოთი. დანარჩენი გარეთ. ზუსტად რამდენი იყო არ გვაქვს ინფორმაცია. ხო. დანარჩენი მერე ბავშვები ჩემი დაწყვეტილების ყოფები სახლიდან წაიყვანეს, საერთოდ იქ არ ყოფილა. დანარჩენი ბავშვები წამოიყვანეს სახლიდან. ეხლა ნახეთ რა ხდება თამუნა. იქ კაცმა არიცის რა ზომის ინვენტარი არის დაკარგული. მე ვამბობ ზომას მოცულობას. მე რა თქმა უნდა ნახე შემთხვევის ადგილება, ისე ხარ ვიზამთ. ის გარეთ ეზო კომპანიის არ არის. იმ ეზოში სანაგავე ყუთთან დაგვისურნები თუ იქ გადაყლილ ნივთების ქექვაზე რამდენი ბავშვი იდგა, აი ამ ბავშვის მშობლებმა დაიბრალეს, დააბრალეს თავის შვილებს დანაშაული. კი, არ არიან სუბიექტები, მაგრამ ეს ნიშნავს დააბრალეს დანაშაული. რას ნიშნავს დააბრალეს დანაშაული, ბატონო ირაკლი? სამართალდამცველები როდესაც მივიდნენ ეს ბავშვები ხომ იქ იყვნენ და ახორციელებდნენ გარკვეულ ქმედებას საწყობთან, საწყობში. საწყობთან მათი ტერიტორია არა. ცდილობდნენ აეღოთ ის რაღაცა ნივთები. მოდი ასე შევთანხმდით. საწყობის არა. საწყობის კარების აქეთ 20 სანტიმეტრის აქეთ, 5 სანტიმეტრის აქეთ. ჯეოსელის ტერიტორია არ არის. ეს არის გამგეობის და ბილაინის ბოდიში, ჯეოსელთანაც ბოდიში. დიახ. ეს არ არის მათი ტერიტორია, რაც მათი ტერიტორია არ არის. ეს არის გამგეობის ტერიტორია, სადაც იკვებებიან, იქ უფასო სასადილოც არის, იქ უკნე შესასვლელი. ანუ იქ თამაშობენ ფეხბურთს, ის მათი არ არის. იქ დგომა დანაშაული არ არის და იქ თუ რამე ნივთი გადმოგდებული ეზოში გდია და სანაგავოზე ბავშვიებს, ის დამნაშავე არ არის. სხვა საქმეა რამდენი ბავშვი ნახეს საწყობში. დიახ. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ შემთხვევის ადგილიდან აყვანილი ბავშვი არის ის, რომელიც იყო საწყობში და არა საწყობთან, ან ეზოში იქ? ხო, ოღონდ ის ბავშვი, რომელიც საწყობში აყვანილი, გეუბნები დანაშაულები ჩადენ, ის ამ ნივთების ქურდი არ არის. ამას ქურდობის მცდელობა ქვია. გესმით რას ვამბობ? ეს ბავშვი ამ ნივთების ქურდი არ არის. დიახ, მაგრამ ბატონო ირაკლი, ამ ბავშვების ძალიან დიდმა ნაწილმა უკან მიიტანა იქიდან წამოღებული ნივთები. ეს ხომ არ არის გარკვეულ დასტური იმის, რომ მათ იქიდან მოჰქონდათ ეს ნივთები, აბა როგორ გაჩნდა მათ სახლებში? მე უბრალოდ, რადგან დღეს მეორე მხარე არ არის, რაღაცნაირად ვცდილობ, რომ ალბათ შინაგან საქმეთა სამინისტროს წარმომადგენელი რო იყოს, ალბათ პირველი ამას იტყოდა რა. მაშინ ეს არ არის დასტური იმის, რომ ბავშვების ნაწილმა მაინც წამოიღო იქიდან ეს ნივთები? რა თქმა უნდა, იმ საწყობიდან როდის გამოიზიდა
და მან დიდი თანხები იქნება ეხლა პატარა თანხა არ იქნება გამოთვლის ბილაინი დი ახლა ეს 10871 ლარია და 74 თეთრი 10871 ლარის ნივთი ამ დღეს მოიპარა იმ ერთმა ბავშვმა? არა, როგორც აცხადებენ და ამბობენ, რამდენიმე დღის განმავლობაში გამოქონდა ეს ერთი ბავშვი. ამ ერთ ბავშვს გამოქონდა? არ ვიცით რა. ხო და მთელი უბედურებაც ეგ არის, ვის გამოქონდა არა ვინ არ იცის. აი ეს 10871 ლარის ღირებულების რა ნივთი არის გამოტანილი, რა მოცულობის, რა ზომის და რა ფორმით არის გამოტანილი, ამას აღარავინ აღარ დაადგენს, მე მოკლედ გეტყვით. ბავშვებთან იპოვეს ნაგავი, ამ სიტყვის სრული მნიშვნელობით ის რაც ის რაც ამ საწყობის გამქურდავს არ ჭირდებოდა, ეს საწყობი გაიქურდა. ეს საწყობი უფროსების მიერ გაიქურდა. ანუ თქვენ ფიქრობთ, რომ სხვა იყო რეალურად ქურდი და ჩემი აზრით, დიახ, აუცილებლად. და ის რომ ეს საწყობი მიტოებული და მიგდებული იყო და ესე იგი დროთა განმავლობაში იქურდებოდა და ვერ ატყობდა ბილაინის თანამშრომელი როცა შეატყეს განაცხადეს მაშინ პოლიციაში როგორც თავად აცხადებენ კომპანიის წარმომადგენელი როცა ბავშვები დაინახეს და დარეკეს ეს არ ნიშნავს განაცხადებას არა მანამდე განაცხადეს როგორც თავად აცხადებენ კი ბატონო ესე იგი იქ ვიღაცა მოკე გაქურდა და იმ ვიღაცის გაქურდულზე აღწერა იმ წუთშივე უნდა ჩატარებულიყო რა აკლდა და მე დღეს გავიგებდით ამ ბავშვების მიმართებაში ამ ბავშვებმა იქიდან ფანქარი წამოიღეს სახაზავი თუ ჩაფხუტი მაგალითად. კი ბატონო, უშუალოდ აი ამ დანაშაულის დეტალებიდან რო გამოვიდეთ რაღაცნაირად ეს მშობლების თემას რო დავუბრუნდეთ, როგორ უნდა მოქცეულიყვნენ მშობლები, რამდენად სწორად მოიქცნენ ისინი, თქვენ თქვით რომ მათ თავიანთ შვილებს დანაშაული დააბრალეს. რას გულისხმობთ ამაში? ან რა უნდა გაეკეთებინათ მათ? მათ აუცილებლად ფსიქოლოგისთან დასწრებით უნდა გამოეკითხვინებინათ ბავშვს თუ სურვილი ჰქონდა. პირველი აუცილებლად განგაში უნდა ეტეხათ. რატომ იყვნენ მათი მცირეწლოვანი შვილები პოლიციაში? ბიძია პოლიციელებთან, ფორმიან პოლიციელებთან რატო იყო? მე ერთი რამე მინდა გითხრათ. შეიძლება არ გამოიღოს შედეგი ცუდი და ღმერთმაქნას რომ ცუდი შედეგი არ გამოიღოს, მაგრამ თუ ვინმე ეს ფსიქოლოგიების კურსი მოსმენილი აქვს, იქ შეიძლება ამან ძალიან ცუდი შედეგი გამოიღოს და ცოტა ხნის შემდეგ გამოიღოს. მათ მინდა უთხრა მეორე დღე გაიხსენონ ამ დღიდან მეორე დღე მათი ბავშვის ქცევა და თვალები. ხო არ იყო ცოტათი შეშინებული და საეჭო. ამან ყველაფერმა შემდეგ შეიძლება გამოიღოს შედეგი და იმიტომ რომ რამე გართულება არ მოყვესო ამას ბავშვის ან შენ მიმართ გართულება არ იყოს ამას ეს ანაცვალო რომ იქ ბიძია პოლიციელს არ ეწინოს არაფერ არ მიმაჩნია სწორედ რომ მათი პოზიცია და შეიძლება ისინი უფრო მართლები არიან მაგრამ მე არ მიმაჩნია სწორედ ტრისას დაავისას მე იქ რომ ერთ-ერთი მშობლის ადგილზე ჯერ ისეც ტრისას დაავისას საინტერესოა ის ფაქტიც რომ 10 ბავშვიდან მხოლოდ ორს ყავდა ადვოკატი დანარჩენი ყველა ნუ საღამოს საათებში ყოველ შემთხვევაში უკვე მათ კანონიერ წარმომადგენლებთან ერთად იმყოფებოდნენ შენობაში თუნდაც ის ფაქტი რომ მათ არ ჩათვალეს საჭიროდ რომ ადვოკატი აეყვანათ როგორ ფიქრობთ ხა რა ხალხს და ვერ აიყვანა ადვოკატი ცირეწლოვანთან მიმართებაში თვითონ პოლიციელებს უნდა ეზრუნათ მოეყვანათ ფსიქოლოგი და ადვოკატი მაგრამ იცით როგორ მომენტი იქნება მან არ გჭირდება თქვენ ადვოკატი მაინც ვერამი ვერ დაიჭერს ამას ამათ აი ეს სიტყვა და ნუ ხა მშობლების ფიქრობენ რა მაინც თუ არამინ არ დაიჭერს ბავშვია რა მნიშვნელობა აქვს აი გამოკითხონ თქვას რაც უნდა მე გეტყვით რა მაგ დღეს მე ვკითხე ბავშვს მიცნობდა თუ არა ერთ-ერთ ბავშვს თქვენი დაცვის ქვეშ ყოფს მე მნიშვნელობა არ აქვს ვის მაგრამ ვკითხე მე მიცნობდა თუ არა მან თქვა რომ არ მიცნობდა მე ვკითხე დაუნახივარ თუ არა მან თქვა რომ არ დაუნახივარ მერე მას აუხსნეს სხვადასხვა ფორმით მე ვისი თქვათ მამიკო ვიყავი თუ თქვათ ვინ ვიყავი და როგორ გაიხსენა და თქვა ამის მამიკო კი ხო მერე ვკითხე ხო მიცნობდა და კიო გიცნობო ადრეს ხო გინახივარ და კიო მინახი ხარო მითხრა გესმით თქვენ რასთანაც საქმე როგორ აღიქვა რა ფორმით რამდენად სწორედ აღიქვავს და მერე აღქმულს რამდენად სწორედ გადმოსცემს ბავში ამასთან მნიშვნელობა ეს გამოკითხები იქ რაც არის ყველა ფარსია იმ ბავშვებს ეს შესაძლებელია მხოლოდ ფსიქოლოგის თანდასწრებით ამას გულისხმობ. ბავშვმა თვითონ უნდა ილაპარაკოს, კითხვაც კი არ უნდა დაუსვას სხვა და იქ თუ ორებაში მიმდინარეობდა გამოკითხვა. ერთ დიდ ოთახში იჯდა ყველა ბავშვი. თუ მერტი ისმენდა მეორე საუბარს, დამთავრდა იქ. იმ ერთის პირველი საუბარი როგორც წავიდა, ისე იქნა სულ ყველა საუბარი. ბავშვი ხო, ჩვენ ხო ვიცით რომ ბავშვს ვამოგებთ. რასაც ჩაზახებ, იმას ამოგზავნებთ. თქვენი დაწესებულება ყოფებმა თუ მისცეს ჩვენება სამართალდამცავებს. არა, ჩემ დაწესებულება ყოფებმა უთხეს რომ ეშინოდათ ბიძია პოლიციელებს. და სახლიდანაც რომ მოყავდა ტიროდნენ თურმე.
მაგრამ დღეს გავრცელდა ინფორმაცია, როგორც უკვე აღნიშნეთ, კომპანიამ დაითვალა მიყენებული ზარალის ოდენობა 15 სახეობის ნივთი დაკარგული, მათ შორის ყველაზე მეტი არის დამტენი ბლოკი 8 ცალია და ყველაზე ძვირადღირებული 869 ლარი, სწორედ ეს დამტენი ბლოკებია. კომპანია აცხადებს, რომ მათი თხოვნით შინაგან საქმეთა სამინისტრომ ძიება შეწყვიტა, რომ მიყენებული ზარალის ნაწილი მშობლებმა აანაზღაურეს, ნაწილზე კი შედგა განრიგი და ნაწილობრივ დაფარავენ ამ თანხას. შინაგან საქმეთა სამინისტრო აცხადებს, რომ ძიება ჩვეულებრივ აგრძელებენ. თქვენ რა ინფორმაცია გაქვთ? ძიება ჩვეულებრივ გრძელდება. მე მინდა პირდაპირ თქვა, კომპანია თუ მაგ სიტყვას ამბობს, მე ისე ვერ ვაკადრებ, ესე იგი იტყუება. ჩვეულებრივად კი არ გულისმობ, ვამბობ, თუ მაგ სიტყვას ამბობს, რომ მათი თხოვნით შეწყვიტეს, იტყუება მეთქი რა. იმიტომ რომ ჯერ ძიება არ შემწყდა რა. იმიტომ რომ მე გეუბნებით, რომ ჩემი დაცვის ქვეშ ვყოფები ამ დღეებში, უნდა გამოიკითხნო ჩვენი სურვილია და ამიტომ გეუბნებით. ძიება რომ იყოს შეწყვეტილი ბუნებრივია, საგამო ძიება ღონისძიება არ ჩატარდება. მათ ვერ გამოგითხავენ. მათ ვერ გამოგითხავენ რა. ძიება რომ შეწყვეტილი იყოს, ძიება არ შემწყდა და მეორე რა. კომპანიას კი არა, სოფლიო მასშტაბით ყველა ორგანიზაციამ ერთად რო თხოვს პოლიციას, რომ არ შეწყვიტო ეს საქმე, არ შეწყვიტო ეს საქმე, შეწყდება. ვინ კითხავს კომპანიას? გეუბნებით, ესენი არიან მცირეწლოვნები, რომლებიც არ არიან დანაშაულის სუბიექტი და ეს საქმე ყველანაირად შეწყდება თუ ამ ბავშვების მიმართებაში ფიქრობს რამეს. მაშინ გამოძიება ახლა ის უნდა დაადგინოს ბავშვების უკან ვინმე უფროსი ხომ არის დგა? ანუ რა ბავშვებთან კავშირი არ შეიძლება სულაც არ ქონდეს უფროს? დამტენი ბლოკიო, ეს დამტენი ბლოკები რა ზომისაა, იცით? Ну, დაახლოებით აი ამ ფურცლის ხელა ოდნავ დიდი შეიძლება იყოს, როგორც მაჩვენეს დღეს კომპანიაში. Ну, ვერ გეტყვით, არც 25 სანტიმეტრზე. მეტია თუ ნაკლები? აი ამაზე მეტია თუ ნაკლები? ალბათ მაგ ხელა დაახლოებით. ამ ხელა იმ გისოში არ გამოემეტება. იმ გისოში არ გამოემეტება სისქეში ამ ხელა. ის გისოსი არის 15 სანტიმეტრი. დიახ, მაგრამ ის წარმოუდგენელი იყო, რომ აი ამ პატარა გისოსებში ბავშვები აღწევდნენ საერთოდ, თუმცა ბავშვის იქ გადაძრომას მე არ გეუბნებით. მე გეუბნებით, რომ აი 10 ცალი ბლოკი რო ბავშვმა წაიღო, ამაზე რო შეწყდება საქმე, უბედურება ეს არის. რას ქვია 10 ცალი ბლოკი, რა შეჭirdებოდა ბლოკი ბავშვს? როგორც მშობლები ამბობენ, ზუსტად მსგავსი ტიპის მოწყობილობა ბავშვებს სახლში მიჰქონდა და შემდეგ ამაზე თამაშობდნენ. ასე ამბობენ ისინი. მშობლები ამბობენ, რომ ეს ბავშვებს ბავშვური ჭკუით მოუვიდა და ეს უბრალოდ გასართობი იყო. დამოიგეს ბავშვებისგან ეს ბლოკები? როგორც ვიცი, მშობლებისგან, როგორც ვიცი, მათმა ნაწილმა სახლიდან გამოიტანა და პოლიციელებს მისცათია. ესე იგი 10 ბლოკი არ და დამტენი არ დაკარგულა თუ გამოიტანა. თუ ეს დამტენი ბლოკები თამაშობდნენ დამტენ ბლოკებს, ესე იგი ესე მწყობში არიან. და თუ ეს გაფუჭებული იყო ეს დამტენი ბლოკები და მაშინ მიკროსქემა აკლია, რომელიც ძვირადღირებულია, ესე იგი ეს ვიღაცამ გამოიტანა მიკროსქემა, გამოიყენა და დანარჩენი ნაგავში ჩაყარა, რომელიც ბავშვებს აიღეს სახლში გარედან თუნდაც. გესმით რა მინდა თქვა? 10 ცალი დამტენი ბლოკი რატო აკლიათ? ხო დაბრუნდა რაღაცა ნაწილი, ხო ამბობ? 8 ცალზე ელაპარაკე. დიახ. რაღაცა ნაწილი ხო დაბრუნდა? თუ ეს ნაწილი რაც დაბრუნდა მწყობში არ არის და მიკროსქემები აკლია, ესე იგი ამ ბავშვის შობლებს გაუკიდიათ ის? და თუ ბავშვები მიხვდნენ რა უნდა? ან კი არა, უბრალოდ გეუბნებით, რომ ეს ვიღაცა ვინც გაძარცვა თავის დროზე, დააყარა იქ. კიდე რა აკლია, სად არის აღწერა? გამოძიება უნდა ჩაატაროს აღწერა. დიახ. გამოძიებას პირველივე დღეს, როცა განაცხადა კომპანიამ, რომ გაუძარცვეს, უნდა ჩაეტარებინა აღწერა. ამ საწყობში რა ნივთები ქონდა კომპანიას დოკუმენტალურად, მერე უნდა აღეწერათ და რა აკლდა. და იქ რო აკლდეს მაგალითად დიდი მანქანის საბურავი. არ არის გამორიცხული, ხო? ხო შეიძლება ამ კომპანიას გვყავს ჯიპები რა თქო დადიან. ჯიპებითაც გვდადიან. შეიძლება საბურავიც აკლია. მაგალითად და ის ბავშვობა აგორავის და წაიღეს. ან იმ საწყობში ძიმე რაღაცა ნივთის უნდა იყოს. კი ბატონო. და აღარ არის. ბატონო რეკლი, თქვენი დაცვის ქვეშ მყოფების მშობლებთან თუ მივიდა კომპანია და ისინიც თუ არიან იმ მშობლების ჩამონათვალში, რომლებმაც უნდა დაფარონ მიყენებული ზარალი კომპანიას? შენი დაცვის ქვეშ მყოფებს არაფერი ჩაუდენიათ, მსგავსი. არავის არაფერს არ აუნაზღაურებენ, იმიტომ რომ არ ჩაუდენიათ. ვისაც სურვილი აქვს ეს 10800 ლარი გადაიხადოს, გადაიხადოს. ჩვენ არ ვაპირებთ ვინმეს ხელი შეუწყოთ,
ეხლა ცით რა არის? ამით ეს საქმე შეწყდება და გახსნილ საქმე დამთავრდა პოლიციაში, არა. წავიდნენ და გაარკვიონ ვინ იყო ქურდი, ვინ გაქურდა. ან კომპანია საერთოდ ქონდა თუ აკლდა. ჩვენ არავის არაფერს არ აუნაზღაურებთ, იმიტომ რომ არაფერ არ ჩაუდენიათ, ჩემი დაცვის ქვეშ ყოფებს. ისინი პოლიციამ წამოიყვანა სახლიდან და იცით რა ხდება? იმ მოთხბავს უთხრეს თქვათ. აი ეს ხوار და გინახია, კიდე ის ხوار და გინახია და მოყარეს 10-12 ბავშვი და დადიოდნენ ასე და იქ ვინც გაიარა თუ გამოიარა, ყველა ბავშვის მიყვანას ფიქრობდნენ. ეხლა მაგენი ფიქრობენ რომ გადაანაწილებენ დაღას. ვერავის ვერაფერს ვერ გადაანაწილებენ. ვისაც სურვილია გადაანაწილონ და ღერთო მოახმაროს შვიდობაში. იქ ჩემი დაცვის ქვეშ ყოფებს არაფერი წამოუღეთ, არც არაფერს გადაიხდიან. პოლიციელების მხრიდან როგორც თქვენაც ხატებთ უფლებამოსილების შესაძლო გადამეტების ფაქტთან დაკავშირებით თქვენაც ხატებით რომ შესაძლო პროკურატურისთვის მიგემართათ. ხომ არ მიმართეთ ამასთან დაკავშირებით? ჯერ გამოძიებ იმ რეალებს, მე ნამდვილად არ მინდა ვინმე აღიქვას რიგით პოლიციელზე ზეწოლა დღეს განცხადების გაკეთება, იმიტომ რომ ბავშვები არ არიან დანაშაულის სუბიექტი, ის რაც მოხდა უკვე მოხდა და იმის გამოძიება ყოველთვის შეიძლება. ყოველთვის შეიძლება, მაგრამ დღეს დადგენდი იქნება რეალობა გამოიძიონ და მართლა დანაშაული გახსნა. ეს ბავშვების მშობლები აი ამ ცირეწლოვანი მშობლები იქნება იხსნან იმ ხარჯებისგან დღევანდელ დუხჭირ ცხოვრებაში თავ მათი მიფუჩეჩებით რომ უნდა გადახდეთ თავს ამ მშობლებს იქნება ეს მაინც გამოიძიონ ამიტომ არ მინდა არავითარ შემთხვევაში ხელი შეუშალო შემდგომში რა თქმა უნდა იქ მე მინდა პირდაპირ გითხრათ ის ჩამოსული ხელმძღვანელობის წინ მოკეკულუცე პოლიციელებს აუცილებლად მოვთხოვთ პასუხს. მე ახლა სახელს აგვარს არ დავასახელებ. მაგრამ გქონთ მე თქვენ ამ საქმის გამოძიების იმედი, რომ რეალურად დაადგენს ზემდგომი ორგანო, რომ დავუშვათ მართლა გადაამეტა თუ არა პოლიციელმა უფლებამოსილებას. თამუნა გერაცვალი, გიორგი კაპანაძის საქმეზე კალანდაძის და კენჭოშვილის მიმართ შეწყდა საქმე. დიახ. შეწყვეტის დადგენა ჯერ ვერ მივიღეთ. ომბუდსმენი კი ბატონო დაინტერესდა. და მათ ფიქრი ისინი მათ გონიათ რომ ვინაიდან საქმე შეწყდა დამთავრდა უკვე რა 15 წელი არ უნდა ეძინოთ მშვიდად იმიტომ რომ ამ საქმეს აქვს ასეთ საქმეებს 15 წლიანი ხანდაზმულობა ანუ 15 წელი ოცნებაკი არა მისი мама მარჩენალი შეიძლება საქართველოსი არ იყოს 15 წლის განმავლობაში. ანუ თქვენ ფიქრობთ რომ თუ დაიწყება ძიება, იმას ბოლომდე ვიღაცა მაინც ოდესმე მიიყვანს 15 წლის განმავლობაში. და ვიდრე გადაცემას დავასრულებდეთ, მინდა გკითხოთ თქვენ მაინც როგორ გგონიათ, ეს ალბათ პრო ფსიქოლოგის მისამართი დასასმელი კითხვა, მაგრამ როგორ გგონიათ ეს ბავშვების მხრიდან იყო გამიზნული ქმედება თუ ეს იყო უნებლიე საქციელი? მე გეტყვით როგორ გგონია. ეს მე ყოველ შემთხვევაში პატარა ბავშვები, ასე საქურდლად დღისით, შუა დღისით. თამამად გაკვეთილების დასრულების შემდეგ მიდიოდნენ აქ, როგორც მიდიოდნენ იმ სკოლიდან, ადიოდნენ და მიდიოდნენ. ეს ქურდობა კი არ იყო და ან გამიზნული ან გაომიზნავი კი არ იყო. ეს იყო მათთვის უკვე აღიქვა როგორც მიტოვებული შენობა, სადაც დიდი ბიძიებიც ალბათ გადადიოდნენ, ალბათ კი არა აუცილებლად. გარეთ ალბათ ეყარა, ალბათ კი არა, ჩემი აზრით შეიძლება აუცილებლად ნაგავში აი ეს ყუთები, რაღაცეები და აქედან გამომდინარე რომ ვინაიდან აღარაფერი და დამცავი მექანიზმი არ ქონდა, გადადიოდნენ და გადმოდიოდნენ. ჩვენი ბედი, გატეხილი ფანჯრები, ჩვენი ბედი, რომ იქ ბავშვი არც ერთი არ დაზიანდა. ბავშვი რო არ დაზიანდა, ჩვენი ბედი. ამის დახურვას რა უნდოდა სეთკის უბრალო? ა როგორც კომპანიაში აცხადებენ, მას შემდეგ რაც მინები ჩამტრიეს, ბევრჯერ გააკეთა ეს კომპანია, თუმცა ბავშვები მაინც ქასესროდნენ ამ მინებს. რა? ამტროდნენ მინებს, რომელიც არის უბრალოდ ერთი ლარიგის. ერთი ლარიგის ლითონის მავთულებით გაკეთებული ღობეს, ავით რა ქვია მაგას ვეღარ ვიხსენ. რა ისი გაკვრა შეეძო და სულ არ ჭირდებოდა ამ შუშებს გაკვრა და ვერავერ გადაძვრებოდა და ვერც ქვით ვერ ჩაანტრებდნენ. შუშაზე იაფი და უჯდებოდა, მაგრამ ვინ დათვალა რამდენჯერ ჩასვეს? ვინმე ნახა რომ რამდენჯერ ჩასვეს? არ ვიცი, ალბათ გამოძიება ამ ყველაფრით დაინტერესდება. არა, გამოძიება აღარ დაინტერესდება, გამოძიება გამოკითხავს ბავშვებს და ასრულებს ბავშვების გამოკითხვას და შეწყვიტავს საქმეს. სუბიექტები არ იყვნენ რა და თუ სუბიექტები არ იყვნენ პოლიციაში რატო ყავდათ დაკავებულები არიან ისინი? თუ მათ გადაადგილება შეეზღუდათ ისინი დაკავებულები არიან, ასე ითვლება. გადაყვანა პოლიციაში, აი ეგ არის ჩვენ ჩვეულებრივი მოქალაქე ხარ და ფიქრობ და აბა რა აი მივადექი კარგი და ორი წლის ბავშვია თუ გინდა სამი მივადექი აბა რა ვქნა
არაფერი უნდა მიხვიდო თავზე ხელი გადავუშვა სახში უნდა გავუშვა დაიბახშვა რომ ან გადავუშვა და მიაკითხო სახში და გაარკვიო რა ხდება ისე რომ ბავშვს არ მიაყენო რაიმე რაღაც ადგილზე უნდა მოხდეს იდენტიფიცირება და ამის შემდეგ უნდა მოხდეს დაკავშირება ბავშვთან ამას ინფორმებში რომ ბავშვმა ეს არ იგზნოს რომ დადგნენ იქ რა ქვია ზოგი უფროსი რომ შევარდა სიმციმიანი მანქანი და ზოგი უნცროსი პოლიციელის მანქანი და დიდი მთელი ქუჩა რომ გამოვიდა გარეთ იფიქრეს ტერორისტები დაიჭირეს ახალციხეშიო იმისთან სპეცოპერაცია ჩაატარეს იგი მშვენივრად და ბავშვებს რო გული გაუხეთქეს თქვენ ფიქრობთ რომ სწორი იქ რო არ რა თქმა უნდა არ იყოს ძალიან გვინდოდა ჩვენ ამ თემებზე ფსიქოლოგების პოზიცია რომ მოგვისმინა სამწუხაროდ ყველა მათგან ახალციხეში ვისთანაც მიგვიწვდებოდა მოკლედ ჩვენ ხელი უარი გითხრეს სხვადასხვა მიზეზის გამო პასიურობა მე გეტყვი თქვენ პასიურობა უფრო დიდი დანაშაულია მომავალი თაობის წინაშე და საქართველოს წინაშე ვიდრე პოზიციის დაფიქსირება თუნდაც მცდარის აი ეს ფსიქოლოგების ის მეორეს მესამე ციცით რა შეიძლება პოლიციასთან რატო ვიყო ცუდად რა და იცით რა ხდება ამ დროს ესე იგი არ უნდა იმუშაონ ამათმა არც იმ სამსახურებში არც იქ იმიტომ რომ პასიურობა უფრო ცუდია ამ დროს რა პასიურობა უფრო მეტი დანაშაულია კი ბატონო პოლიციელებისთვისაც ხელის მომართვა შემდგომში კიდე დანაშაული რო ჩაიდინონ პირიქით მოყარეს პირში უნდა უძრახო და თუ ვერ ხვდება ის პოლიციელი რომ მე იქ სწორედ ვეუბნები რა ხარ ვეუბნები რომ ასე უნდა გააკეთოს რომ მეტი აღარ გააკეთოს და იქნება უკეთესად მოიქცეს და უკეთესი პოლიციელი დადგეს და უკეთესად გამოიძიოს საქმე ამას თუ ვერ ხვდება ან იქ რა უნდა მაშინ მადლობა ბატონო ირაკლი სამწუხაროდ ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა როგორც მოვისმინეთ ადვოკატი ირაკლი ბარძიმაძე მიიჩნევს რომ სამართალდამცავებმა უფლებამოსილებას გადაამეტეს შესაძლოა გადაამეტეს და ის ამასთან დაკავშირებით პროკურატურაში განაცხადებს მე შეგახსენებ რომ შინაგან საქმეთა სამინისტრო მომხდარს ქურდობის მუხლით სიცოცხლის სამართლის კოდექსის 177 მუხლით იძიებს კომპანიამ კი ზარალი დაითვალა და როგორც მოვისმინეთ ეს 10000 ლარს ამეტებს მე გემშვიდობებით მომავალ შეხვედრამდე მომავალ პარასკევს ისევ ამ სტუდიაში განსხვავებული თემით და განსხვავებული სტუმრებით დაგიბრუნდებით ნახვამდის გმადლობთ რომ გიყურებთ